მოგესალმებით, პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი, მე ირაკლი ფარულავა. ზუსტად 33 წლის წინ გაეროს გენერალურ ასამბლეაზე გადაწყდა, რომ ყოველი წლის 26 ივნისს მთელ მსოფლიოში ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებისა და უკანონო გავრცელების წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღე აღინიშნოს, რომლის მიზანია ნარკოტიკებით გამოწვეულ პრობლემებთან დაკავშირებით საზოგადოების ინფორმირება. ვნახოთ ამ თემაზე მომზადებული ვიდეო რგოლი, რომლის შემდეგ სტუდიის სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს. ქვეყანაში მარიხუანას, ბიოს და სხვა შედარებით მსუბუქი ნარკოტიკული საშუალების მომხმარებელთა რიცხვი უფრო მეტია. ქართულ ბაზარზე ძირითადად სუბოტექსი, ჰეროინი, მეტადონი, ასევე ხშირად ეგრეთ წოდებული ვინტი და ნიანგიც კი გამოიყენება. საზოგადოების ნაწილი ფიქრობს, რომ ნარკომანია დანაშაულია და ნარკომანი პატიმრობას და საზოგადოებიდან იზოლაციას საჭიროებს. საზოგადოების მეორე ნაწილი კი თვლის, რომ ნარკომანია დაავადება და ნარკომანებს სამედიცინო დახმარება ესაჭიროებათ. ყოველი ნარკოტიკული საშუალების გამოყენებას თან ახლავს კონკრეტულად მისთვის დამახასიათებელი ცვლილებები ფსიქიკაში. სხვადასხვა ტემპით ქვეითდება ფსიქიკური უნარები. ხშირ შემთხვევაში დეგრადირდება პიროვნება, რაც მის სოციალურ სტატუსზეც აისახება. ირღვევა ძველი ჯანსაღი ურთიერთობები, იცვლება ადამიანთა წრე, ირყევა ფიზიკური ჯანმრთელობაც. ნარკოტიკული საშუალების სახეობის მიხედვით შეიძლება სხვადასხვა ხარისხით დაზიანდეს ცენტრალური ნერვული და პერიფერული ნერვული სისტემა. გულსისხლძარღვთა სისტემა, ღვიძლი, პრაქტიკულად არ რჩება ორგანოთა სისტემა და ორგანო, რომელზეც ნარკოტიკების მავნე ზეგავლენა არ აისახება. საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ თავდაპირველად მომხმარებლებს გონიათ, რომ პირველადი მიღებით ისინი ნარკოტიკებზე დამოკიდებულები არ გახდებიან, თუმცა სიმართლე ის არის, რომ 2-3 მიღებაც კი საკმარისია ნარკოტიკზე დამოკიდებულების ჩამოყალიბებისთვის. როგორ იწყება დაავადება და შესაძლებელია თუ არა საბოლოოდ განკურნება ამ თემაზე ჩვენს შეკითხვებს ადიქტოლოგი ლია ჯინჭარაძე უპასუხებს. მოგესალმებით ქალბატონო ლია. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა სიუჟეტში ვნახეთ კადრები, რომელიც ვიღაცისთვის უცხოა, ვიღაცისთვის ნაცნობია, თუმცა ეს რეალობაა. რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად 26 ივნისის აღნიშვნა, როგორ ერთვება სამედიცინო საზოგადოება ამ დაავადების წინააღმდეგ ინფორმირებლობის კამპანიაში? 26 ივნისის აღნიშვნა მნიშვნელოვანია ზუსტად აი ამ ინფორმირებულობის გაზრდის და საზოგადოების ყურადღების მიქცევის და კიდევ ერთხელ გამოფხიზლების, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით, რასაკვირველია წელიწადში ერთი დღე ვერ უშველის პრობლემასთან გამკლავებას, ვერ გამოიწვევს, მაგრამ კარგია ეს დღეები იმის გამო, რომ აი ამ დღის ხათრით, ასე ვთქვათ, ბრწყალებში კიდევ ერთხელ ვახსენებთ საზოგადოებას, რომ ეს პრობლემა არსებობს და საერთოდ ცნობილია, რომ ინფორმირებულობა ნიშნავს დაცულობას. თუმცა ჩვენ ვიცით, თქვენ პრაქტიკულად ყოველდღიურად ებრძვით ამ პრობლემას და ყოველდღიურად გიწევთ პაციენტებთან შეხება და იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში დაამარცხოთ. ყველაზე ხშირად რა მიზეზები უბიძგებს ზოგადად ადამიანს წამან დამოკიდებულებისგან და როგორია ზოგადად პიროვნების ნარკოპორტრეტი? იცით, რთულია ესე გააერთიანო ყველა დამოკიდებული და ერთიანი ნარკოპორტრეტის შექმნა. საქართველოში ყველაზე გამოცდილი ნარკოლოგი ბატონი გელა ლეჟავა, რომელიც მე მიხარია, რომ ჩემი მასწავლებელი იყო და ლექციებს მიკითხავდა, ერთ-ერთ კონფერენციაზე ამბობდა ესეთ რამეს, რომ აი თავისთავად მოიყვანა მაგალითად მე რომ გავხდე დამოკიდებული ვიქნები ნარკომანი გელა ლეჟავა. პეტრე რომ გახდეს დამოკიდებული იქნება ნარკომანი პეტრე და ასე შემდეგ. ანუ დამოკიდებულება არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი მთლიანად იცვლება და ხდება სხვა ადამიანი. პიროვნული თვისებები ადამიანების რჩება, აქ უფრო ლაპარაკი უნდა იყოს აქცენტუაციაზე. ანუ პრობლემა ის კი არ არის, რომ რაღაცა გარკვეული პიროვნული ტიპი ქონდა ან გაუჩნდა
უშინდა ადამიანს. პრობლემა ის არის, რომ ადამიანის ცხოვრებისეულ თასეულობებში ცენტრალურ როლს იჭერს ნარკოტიკი და მასთან მის მოპოვებასთან და მის მიღებასთან დაკავშირებული ქცევა და აი ეს ცვლის ამ პიროვნების მიმართულებას, ასე ვთქვათ და მისი ცხოვრების მიმართულებას. ამდენად ისე ვერ ვიტყვით, რომ ადამიანი აი გავრცელებულია ხოლმე რომ ესეთი აზრი რომ არის უნებისყოფო, დაუშვათ მატყუარა, ვთქვათ რაღაც აი ესეთი უარყოფითი თვისებები უფრო მიაჩნია საზოგადოებას. გარკვეული წინასწარ განწყობა თუ არსებობს ეს როგორც ვეძვით პრაქტიკულად ყველა დაავადების დროს მეტნაკლებად არსებობს გენეტიკური წინასწარ განწყობა. ეს არ ნიშნავს აუცილებლად გადაეცემა, მაგრამ მეტნაკლებად მიდრეკილება აქვს ორგანიზმს ამა თუ იმ დაავადებისკენ ან დამოკიდებულებისკენ. ამ შემთხვევაში თუ საუბრობენ ზოგადად ნარკოლოგები ან ნარკოლოგები და უბრალოდ ადიქტოლოგები ძალიან მნიშვნელოვანია ეს ცვლილებები, იმიტომ რომ პრაქტიკულად შეიცვალა ნარკომანია წამალდამოკიდებულებით ნარკოლოგებს, ეხლა უკვე ადიქტოლოგებს ეძახიან და ეს გაფართოვდა ესე რომ ვთქვათ და არა მარტო კონკრეტულ ნარკოტიკულ საშუალებებზეა საუბარი. ამ ხრივ არის თუ არა რეალურად საფუძვლიანი ვისაუბროთ რომ მეტნაკლებად არსებობს წინასწარი განწყობა. რასაკვირველია, წინასწარი განწყობა პრაქტიკულად ალბათ ყველა ქრონიკული დაავადების მიმართ არსებობს. უბრალოდ ზოგი დაავადების შემთხვევაში გარკვეულია ეს ვთქვათ სტრუქტურული საფუძველი, ზოგი დაავადების შემთხვევაში ჯერჯერობით არ არის გარკვეული. ეხლა ეს არ მინდა რომ ისე გამოვიდეს რომ რაღაც დისკრიმინაციის და სტიგმის თვალსაზრისით, მაგრამ სამწუხაროდ უფრო სიფრთხილის თვალსაზრისით უნდა გავითვალისწინოთ, რომ სამწუხაროდ მთელი ოჯახები არის აი უკვე ჩემი პრაქტიკის განმავლობაში თვალწინ მაქვს თაობების ცვლა დამოკიდებული პირების, რაც ძალიან სამწუხაროა. ანუ ეს ფაქტიურად ადასტურებს ხო ამ მემკვიდრულ გარკვეულ წინასწარ განწყობას. თუმცა ესე არ შეიძლება თქვა, რომ თუ დამოკიდებულია ოჯახის რომელიღაცა წევრი, ვთქვათ, აუცილებლად შემდგომ თაობას ეს პრობლემა ექნება. საქმე არ არის აქ მხოლოდ გენეტიკურ წინასწარ განწყობაზე ალბათ. აქ არის ძალიან ბევრი ნიუანსი, იგივე ფსიქოლოგიური მდგომარეობა ოჯახში, იგივე ურთიერთობები, იქ მნიშვნელოვანია საზოგადოების დამოკიდებულება ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, პრობლემასთან გამკლავების რაღაცა სტერეოტიპი, რომელსაც ადამიანი ხედავს ყოველდღიურად ოჯახში, თავის ცხოვრებაში, თავის წინათაობაში და ასე შემდეგ. დამოკიდებულება არის ბიოფსიქოსოციალური პრობლემა. ნარკოლოგები ყოველთვის ამბობდნენ, რომ ბიოფსიქოსოციალური პრობლემაა, მაგრამ აი ეს თქვენ რაც ბრძანებთ, რომ უკვე ნარკოლოგია ფართოვდება და უკვე ადიქტოლოგია გახდა წამყვანი დისციპლინა ამ პრობლემასთან გამკლავებით, აი ეს გვიჩვენებს იმას, რომ არ არის ეს მხოლოდ სამედიცინო და მხოლოდ ბიოლოგიური პრობლემა, არამედ დაკავშირებულია ძალიან ბევრ სფეროსთან, სცილდება ეს არა მხოლოდ ადამიანის ბიოლოგიას, ფსიქოლოგიას და სოციალურ გარემოს, არამედ ეს სცილდება ოჯახს, სოციალურ ფენებს, დამოკიდებულება ეს არის პრობლემა და ასე შემდეგ. პრობლემა, რომელმაც არ იცის საზღვარი. საკმაოდ დიდი მოხილვა გააკეთეთ, მე გავიხსენებ რაღაც 2005-2006 წლებში, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობდით, მაშინაც ჩემი აქტიური რესპონდენტი ბრძანდებოდით, გავიხსენებ იმ პერიოდს, ძალიან განსხვავდებოდა სიტუაცია ეხლადელი რეალობისგან. მაშინ ცოტა სხვა მოცემულობა იყო. მაშინ დამოკიდებულებაც განსხვავებული იყო, სხვა პრიორიტეტები არსებობდა. ნუ აღნიშნეთ სტუდიაში ეთერში შემოსვლამდე ვსაუბრობთ კიდევაც იმაზე, რომ პრაქტიკულად აღნიშვნვაც კი გარკვეულწილად შეიცვალა, იმიტომ რომ ადრე უფრო აქტიურად იყო ეს ყველაფერი, ეხლა უფრო სხვა პრიორიტეტები არის წინ წამოწეული. აი როგორ გადაავლევდით თვალს აი ამ ბოლო პერიოდის დამოკიდებულებას, ბოლო პერიოდის საზოგადოების ჩართულობას, ბოლო პერიოდის მიდგომას ამ საკითხთან მიმართებაში. იცით, ძალიან სწორი შენიშვნაა თქვენი შენიშვნა. ბევრი რამ შეიცვალა. მე არ ვიტყოდი, რომ მარტო, ვთქვათ, მივიწყებისკენ და ანუ საზოგადოების ჩართულობის
ნაკლებობისკენ შეიცვალა. თვითონ რაც შეეხება მკურნალობის საკითხებს, ძალიან ბევრი შეიცვალა პოზიტიურისკენ. 2005 წელს, 5 წლის დასაწყისში, აი 26 ივნის 2005 წლის, ჯერ კიდევ არ არსებობდა საქართველოს ჩანაცვლებითი პროგრამები და ამ დროს წამყვანი ნარკოტიკი, რომელსაც ღებულობდა საქართველოში დამოკიდებული ადამიანი, იყო ოპიოიდი, ანუ ის პროგრამა, რომელიც იყო ზუსტად აი ამ დამოკიდებული პირისთვის ნაჩვენები და სოფლიოში ძალიან წარმატებული, ჩვენ ჯერ არ გქონდა და აი მხოლოდ ვიბრძოდით. ქალბატონი, ეხლა როგორია დამოკიდებულება, როგორი არის მკურნალობა ეფექტურობის თვალსაზრისით, რადგან გადაცემისთვის განკუთვნილი დრო მეტნაკლებად იწურება, მინდა რაღაც მოკლედ შევახსენოთ მაყურებელს, დღეს რა რეალობის წინაშე დგას ზოგადად ნარკოლოგია, ადიქტოლოგია, რამდენად ეფექტურად მკურნალობთ ამ პრობლემას? ეხლა რაც შეეხება მკურნალობის ეფექტურობას, ძალიან კარგი შეკითხვაა და აქვს მნიშვნელობა იმას, რას ველოდებით აი ამ მკურნალობისგან. ყოველთვის ავლებენ ნარკოლოგები და ადიქტოლოგები პარალელს სხვა ქრონიკულ დაავადებებთან, იმიტომ რომ მაგალითისთვის არის ძალიან კარგი. აი დაუშვათ ადამიანი მიდის ექიმთან ჰიპერტონული დაავადების პრობლემით. ან შაქრიანი დიაბეტის პრობლემით და ექიმი ეუბნება, რომ შენ მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა დაიცვა გარკვეული რეჟიმი, აი მე შენ გამოგიწერ პრეპარატებს, უნდა დაიწყო პრეპარატები და ასე შემდეგ. უნდა დაიწყო ამ პრეპარატების მიღება, ჩვენ დაგვჭირდება კონტროლი პერიოდულად, უნდა ჩაიტარო კვლევები, უნდა მოხვიდეთ ჩემთან, უნდა შევხედოთ ეფექტურია თუ არ არის ეფექტური, შევცვალოთ პრეპარატები და ასე შემდეგ. და იმ შემთხვევაშიც თუ მივიღებთ აბსოლუტურად ესეთ სასურველ შედეგს და თქვენი არტერიული წნევა დარეგულირდება და ძალიან კარგად იგრძნობთ თავს, მაინც არ უნდა შეწყვიტოთ პრეპარატების მიღება და მაინც არ უნდა შეწყვიტოთ ექიმთან კონტაქტი. ამ დროს რას ეუბნებით თქვენ? ხო, კი, მაგრამ რა უნდა გითხრათ, რომ როდესაც ამას ეუბნება ექიმი, თქვათ კარდიოლოგი თუ ენდოკრინოლოგი შაქრიანი დიაბეტის შემთხვევაში, ნუ რასაკვირველი არ სიამოვნებს ამისი მოსმენა პაციენტს, მაგრამ არა აქვს ესეთი რაღაც კატეგორიული უარყოფის ადვილად ეგუება. ხო, ესეთი რეაქცია და ადვილად თუ არა ადვილად ეგუება ამ აზრს და ექიმის ცდილობს, რომ ექიმის რჩევები გაითვალისწინოს და ყოველ შემთხვევაში თუ არ გაითვალისწინებს ამ ექიმის რჩევებს, არ უყვირს მაინც რომ შედეგი არ აქვს სასურველი. საუბედუროთ რატომღაც ჩვენ შემთხვევაში, მე არ ვიცი სხვა ქვეყნებში როგორ არის, მაგრამ საქართველოს რეალობაში გვაქვს სრულიად საწინააღმდეგო სურათი. იმდენად რომ აი ვერიდებით კიდევაც პირველ შეხვედრაზე პაციენტს ესე გაჭრილად უთხრა, რომ იცი რა, შენ ქრონიკული დაავადება გაქვს, რომელიც მთელი ცხოვრება უნდა აკონტროლო ექიმთან ერთად. რაღაც ვცდილობთ, რომ უფრო რბილად დაველაპარაკოთ, რაღაც ჯერ ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც შევიმუშაოთ დროში უფრო ნაკლებად გაწელილი მიზნები, ანუ მოდი შევხედოთ, თქვათ, მოდი რამდენიმე თვე, ან ერთი თვე, ან ერთი წელი და ასე შემდეგ და მეტნაკლებად უფრო შევამსუბუქოთ არსებული. შევამსუბუქოთ არა მდგომარეობა, არამედ შევამსუბუქოთ მიზნები. ნუ სადღაც ალბათ ეს გამართლებულია, იმიტომ რომ საერთოდ მთელი ცხოვრების გეგმის შემუშავება რთულია და უფრო ადვილია ხანმოკლე მიზნების შემუშავება, მაგრამ აქ კიდე მეორე მომენტი უნდა აღვნიშნო აუცილებლად. გაცილებით უფრო რეალური დამოკიდებულება თავის პრობლემასთან აქვს ხოლმე პაციენტებს, ვიდრე სამწუხაროდ მათი ოჯახის წევრებს და ახლობლებს. ანუ ზოგი პაციენტი თავიდანვე თავის გამოცდილებიდან გამომდინარე უკვე ხედავს თავისი ცხოვრების სურათს, ხო და მეტნაკლებად ხვდება, რომ შეიცვალა და ჩვენ პრაქტიკულად ხედავთ, რომ მეტნაკლებად აი წლების განმავლობაში არა მარტო პაციენტების, არამედ საზოგადოების დამოკიდებულება შეიცვალა და ხშირ შემთხვევაში უკეთესობისკენ, რადგან ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, ქალბატონია, მოგვიწია აი ამ
ფართოდ არსებული თემის ისე მოკლედ გაშუქება, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის პოზიტიური, იმიტომ რომ როგორც კურნალობის უთუდება, ისე საზოგადოების დამოუკიდებლობა, ისე არსებული მოცემულობა, სტიგმა, სტერეოტიპები შეიცვალა და დღეს პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისეთი მძაფრი არ არის და იმედი გვაქვს, რომ შემდეგ გადაცემებზე და შემდეგ გაშუქებებზე და შემდეგ დღეებზე, რომელიც ამ პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლას ეხება, ამის უფრო და უფრო მსუბუქად გაშუქება მოგვიწევს. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე უნდა დაგემშვიდობოთ და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს კითხვებს ადიქტოლოგი ლია ჯინჭარაძე პასუხობდა. ჯანმრთელობას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.